სალამი მეგობრებო, მოგესალმებით. ერთ-ერთ თან მქონდა ასეთი მიმოწერა და მინდა წაგიკითხოთ ახლა ეს მოკლე პოსტი, რომელიც ჩემს გვერდზე დაიფოსტა. Და რაც შეეხება ენოქის ციკლთან დაკავშირებით, მე ამაზეც გესაუბრებით. Მოკლედ ერთ-ერთი ჩემი ახლობელი მეზობელიც ვინც არის, ყოველ შემთხვევაში ამ ადამიანს ვიცნობ და არაფერი საწინააღმდეგო მის მიმართ არ მაქვს. Დაფუსტა ასეთი რამ, რომ თქვენი კომენტარები არ არის ადეკვატური და არ შეესაბამება სიმართლეს. Ანუ ეს იმასთან დაკავშირებით, რომ მე დავწერე მეუფე ანანიას საქმეების შესახებ, თუ როგორ არ დაინტერესდა კაბენის მონასტრის აღმშენებლობით, გასუფთავებით და ასე შემდეგ, რომელმაც ჩემ ყურამდე მოაღწია უშუალოდ იმ ადამიანების მიერ, რომლებიც ამ მონასტერში მოღვაწეობდნენ. Da, nu, meu pe Ananias, zavarau de țoasac mea, bica, usca gete bune, da, e bătut, zalie în carg, iar o țoasac mea, bica, usca gete bune, magram, meu pe Anania, ar, aris, im sacmiti, da, gaue bune, im sacmiti, da, gaue bune, rați mas, e heba ușua. Nu mi se pare că și aris, scape din monasterii, mas are el helmi martes, am pirovne pe maromne, am კაპენში მონაწილე მოღვაწეობდნენ და აქედან გამომდინარე გულის ტკენა გამოთქვეს მათ ჩემთან. Ასე რომ საკითხავი არის, თუკი მეუფე ანანია ძალიან გულანთებული ქრისტიანია და თუკი მეუფე ანანიას შესწევს იმის უნარი, რომ აღაშენოს კულტურული ძეგლები და მას შესწევს იმის უნარი, რომ აღადგინოს საქართველოს ისტორია, მაშინ მე კითხვას ვსვავ მეუფე ანანიას მიმართ და იმ ადამიანების მიმართ, რომლებიც მეუფე ანანიას ასე ძალიან ეთაყვანებიან, რატომ არ დაინტერესდა და რატომ გამოთქვეს ამ პირებმა უშუალოდ გულის ტკენა, რამე თუ მრავალჯერ მიმართეს მას მეუფე ანანიას ამ საკითხთან დაკავშირებით, მაგრამ მეუფე ანანია არ დაინტერესდა ამ საკითხით. Ну, შესაძლებელია, რომ არ დაინტერესდა ადამიანი, იმიტომ რომ სხვადასხვა საკითხებით იყო მაგდროს დაკავებული და სხვა რამებს აკეთებდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში თავისი მოსაზრება მაინც უნდა გამოეთქვა ამ აზრთან დაკავშირებით, რატომ არ ექცევა ყურადღება კაბენის მონასტერს, რომელიც არის უმნიშვნელოვანესი კომპლექსი საქართველოს ისტორიისთვის და რომელიც მე-11 საუკუნეებში არის თამარის მიერ, უშუალოდ თამარის მიერ წინამძღვრობით აშენებული და დაარსებული და რომელიც ეკლესიაც საძირკვლიანად არის გამქრალი. გამქრალი იმას ნიშნავს, რომ კი არა აორთქლდა ჰაერში, არამედ გაიძარცვა, მთლიანად გაიძარცვა. ხო, ნუ მე საინტერესო კითხვა არის ის, რომ თუ ვთქვათ ანანია, მეუფე ანანია ასეთი ძალიან გულანთებული ქრისტიანია, ამ საკითხს რატომ არ აქცევდა ყურადღებას, ხო? მე მიჩნდება ჩემთან ის თავის ცხოვრებაში რა გააკეთა და რა იმოღვაწა, ეს სხვა საკითხია. ძალიან კარგი საერთოდ სასულიერო პირები უნდა იყვნენ 24 საათი აი ამ საკითხით დაკავებული, რაც ვთქვათ არის სასულიერო პირების საქმე. Ხო, ეს არის ასევე იმ მონაზვნების გათვალისწინება, მოთხოვნის გათვალისწინება და ყურად მიღება, რა შემთხვევაშიც ამ შემთხვევაში კაბენის მონასტერის შემთხვევაში იყო. ეხლა რაც შეეხება ენოქის წიგნთან დაკავშირებით, მოგვივიდა ჩვენც ასეთი საუბარი, რომ ენოქის წიგნი არის ამოღებულია წმინდა წერილებიდან და ის არის ძველი აღთქმის აპოკრიფი. მეგობრებო, ლოგიკური აზროვნების ნიადაგზე რომ მივშენოთ, ხო? აპოკრიფებში გადაშენილი ყველა წერილი, რომელიც იყო წმინდა წერილში მე-19 საუკუნეში შესული, ხო? იმას მიანიშნებს, რომ ეს წერილები არ არის სანდო და მას აღარ უნდა ვენდოთ. თუმცა მე კითხვას გისმით რა. თუკი ჩვენ ქრისტიანები, მართლმადიდებლები ვაღიარებთ იმას, რომ ენოქი კვლავ გამოჩნდება და იგი აღტაცებული იქნა, თავის სხეულით უერთდა, მას არ განუცდია სიკვდილი და მას ველით, ხო? აპოკალიფსის დროს, ბოლო ჟამის პერიოდში ის, ანუ ენოქი და ელია უნდა გამოჩნდნენ და მათ უნდა იქადაგონ ერში. ეხლა მე გეკითხები თქვენ, თუკი ჩვენ ენოქის წიგნს როგორც აპოკრიფს ისე მოიხსენიებთ და არასანდოდ მოიხსენიებთ, მაშინ გეკითხებით რაღაც ელით ენოქის გამოჩენას, ხომ? რა საჭიროა მისი გამოჩენა? თუკი ჩვენ მის ნაწერებს არ იცნობთ და
იქ თაროზე შემოდი სადღაც უკან და არ არის ასეთი მნიშვნელოვანი, მაშინ შენ არც იმას არ აღიარებ, რომ ენოქის გამოჩენა და ენოქი წმინდანად არ აღიარებ, ხო? გამოდის ასე, რომ ჩვენ რაღაც გაორებაში ვართ, ხომ ასეა? Ერთი მხრივ ველოდებით ენოქს, რომ მის, ჩვენ ქრისტიანები ველოდებით ენოქს, რომ მის გამოჩენას ველით, ელიასა და ენოქის გამოჩენას, მეორე მხრივ მისი ნაწერები ფეხებზე გიდია და აი უკან რაღაც სადღაც თაროს უკანა ნაწერზე შემოდეთ და დაჟე რომ არ აღმოეჩინათ ახალგაზრდა რა ქვია წემსებს, ეს წიგნი საერთოდ ჩვენ თვალთან და ყურამდე არ მოაღწევდა. ეხლა გეკითხებით, კიდევ ერთხელ გეკითხებით რა. ბევრჯერ უნდა კითხოთ, რადგან როგორცაც ერთხელ კითხვა სგონება ვერიაზრებს. თუ კი ჩვენ ენოქს წმინდანად ვაღიარებთ, მისი ნაწერები რატომ გადავიშინეთ აპოკრიფებად და რატომ თქვით, რომ ესენი არ მიეკუთვნება როგორც წმინდა წერილებს? თუ კი მე-19 საუკუნემდე ეს წერილი იყო შესული წმინდა წერილებში, რომელ მამებს ჰქონდათ იმის უფლება, რომ ქრისტეს სიტყვას გადამხტარიყვნენ თავს. რა ქრისტემ თქვა? რამე თუ ქრისტემ თქვა, არც ერთი სიტყვა არ ამოიღებს, თუ სიტყვა არამედ ასობგერაც კი არ შეიძლება მოაკლდეს იმ წერილებს, რაც კი წიგშია შესული. და ამათმა ასობგერაზე და სიტყვებზე კი არა, მთლიანად წიგნი აიღეს და გადაიშინეს ნაგავში. და ეხლა სემინარიის ერთ-ერთი სტუდენტი მეკამათება ამ თემაზე, რომ ეგ შენ აზრზე არ ახარ და საერთოდ არ შეეფერება ეგ სიმართლეს, რასაც ამბობ. იცით რა, მეგობრებო, თქვენ კარგად გაარკვიეთ ის თქვენ თავში, რა შეეფერება სიმართლეს და რა არ შეეფერება სიმართლეს და ნუ დაუჯერებთ მაგ მცდარი და ცრუმამების სწავლებებს, რამე თუ ეგ მცდარი და ცრუმამები არიან სწორედ ისინი, რომლებაც მოკვეთეს ეს წიგნი ჩვენი წერილებიდან, რაც ასე თუ ისე გავეცანი და ვთარგმნე და ვიცი, რომ ძალიან მნიშვნელოვანი წიგნი არის ჩვენ ცნობიერების ასამაღლებლად, რომ იცოდეთ. და ვისაც ეჭვი გეპარებათ იმაში, რომ ენოქი იყო წმინდა და მისი წერილები აუცილებლად უნდა ვიცოდეთ მის მოსვლამდე, რომ გავიგოთ მისი საერთოდ როცა მოვა იგი და დაიწყებს საუბარს, მაშინ გირჩევნიათ, რომ ჯერჯერობით გაიწმინოთ გონება, გაიწმინოთ სული, გული და შემდეგ ამ თემაზე ჩემთან თუ სხვასთან მერე დაიწყოთ საუბარი. მე მინდა გითხრათ, რომ ეს ენოქის წიგნი არამხოლოდ შემგან არის ნათარგმნი, არამედ სემინარიაში ვინც სწავლობ, სასულიერო სემინარიაში შეგიძლიათ, რომ მამებს მოკითხოთ, რადგან სასულიერო სემინარიაში, საპატრიარქოს ბიბლიოთეკაში მოიპოვება ეს წიგნი, ენოქის წიგნი, ძველ ქართულ ენაზე და შეგიძლიათ შეისწავლოთ ეს ენოქის წიგნი. ასე რომ მეუფე ანანიას საქმენი და ენოქის წიგნის საქმენი გასარკვევია, მეგობრებო, არის თუ არა ენოქის წიგნი მცდარი და არის თუ არა მეუფე ანანიას საქმეები საკმარისი იმისათვის, რომ სასულიერო პირი აკეთებდეს. ასე რომ ახლა გადაამოწოთ ეგ ინფორმაცია თავად და შემდეგ თქვით ის, რომ საუბრობ თუ არა მე სიმართლეს, თუ არ საუბრობ, თქვენ თავად თქვენ თავებში აღმოაჩინეთ. მე მეც არაფერს აღარ ვთქვი ამაზე. ძალიან ბევრი სასულიერო პირი, რომელსაც მივმართე მე პირადად, რომ ეს ეკლესიები, რომლებიც არის ასაშენებელი უშუალოდ ჩვენ სოფელში და რომლის აშენებაც შეიძლება და აღდგენაც შეიძლება, მათი ინტერესი იყო მხოლოდ ის, თუ ფული გააკეთე, რატომაც არა. ასე რომ თუ სასულიერო პირი ასე მომმართავს მე, როგორც ერის კაც, თუ ფული გაქვს, შენ თავად გააკეთე ეგ ეკლესია, მაშინ მე ეჭვი პარემა იმაში, ყავს თუ არა ჩვენ სანდო სასულიერო პირები. სხვას ვერაფერს ვერ გეტყვით ამასთან დაკავშირებით. მე უფრო ანანიასაც ვუსურებ, რომ უფრო მეტი იღვაწოს სასულიერო მხრივ და ასე რომ მისი ღვაწლიც შეისმინება და არ დაიკარგება. ახლა კი გემშვიდობებით, მეგობრებო, მომავალ შეხვედრაზე.